ოქსფორდის უნივერსიტეტის საკონსულტაციო კვლევითი ცენტრი შედეგებს აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც საქართველოს მოსახლეობის 53% მიიჩნია, რომ მათი პრობლემების მოგვარება კოალიცია ქართულ ოცნებას შეუძლია. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის იმედი კი 37.7% აქვს. გამოკითხულთა უმეტესობა ძირითად პრობლემად უმუშევრობას, სამუშაო ადგილების არარსებობას და სოციალურ პრობლემებს ასახელებს. დღესვე ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა პარტიების რეიტინგების პრეზენტაცია გამართა. კითხვაზე ხვალ, რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, გამოკითხულთა 36% ხმას ნაციონალურ მოძრაობას მიცემდა. 18% კი კოალიცია ქართულ ოცნებას, ქრისტიან დემოკრატებს 3%. მოგწონთ თუ არ მოგწონთ, კითხვა პიროვნების რეიტინგს ეხება, სადაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ლიდერობს. მას გამოკითხულთა 92% დადებითად ახასიათებს. 60% გიგი უგულავას, 40% მიხეილ სააკაშვილს, 55% ვანო მერაბიშვილს, გიორგი თარგამაძეს 50%, ხოლო ბიძინა ივანიშვილს დადებითად 46% ახასიათებს. როგორ შეაფასებთ ქვემოთ ჩამოცვლილთა საქმიანობას ამ კითხვაზე? გამოკითხულთა 79% პატრიარქის საქმიანობას ძალიან კარგად აფასებს. პატრიარქის შემდეგ კი ბიძინა ივანიშვილის და ვანო მერაბიშვილის საქმიანობას დადებითად გამოკითხულთა 12% აფასებს. მიხეილ სააკაშვილის რეიტინგი 8%-ია, გიორგი თარგამაძის კი 3%. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელის ლუის ნავაროს განმარტებით, წინა კვლევასთან შედარებით ნაციონალური მოძრაობის მაჩვენებელმა 11% დაიკლო, ხოლო კოალიცია ქართულ ოცნების რეიტინგი 8%-ით გაიზარდა. Ruling party continues to hold a significant lead over the opposition. However, that lead has declined since our February 2012 poll. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა კვლავ პირველ ადგილზეა ოპოზიციურ პარტიებთან შედარებით ხარდაჭერის მაჩვენებლით, თუმცა განსხვავება მათ პროცენტულ მაჩვენებლებში შემცირებულია წინა კვლევასთან შედარებით.